აუ, ავარია შეჩემა. ამ თრალი საჭესთან რა. ბიჭო, თრალი არაფერი რა, შეფარდა. ისე შეიქმნა, მოხდები რა, აი პონტი არისო რო ატონები რა, გამო გამოვედი, ლაღაც 7-10 იმენა მოვდივარ შეულებრო ნახა და უცებ ფაყან ეგრე რა, გავითიშე თუ რა. ახლება ინგლისური. Right. Thank you. Yes, I am a table. Yes, I am table. არ მევასება რა, რაღაც სვანაერი ტონით ველაპარაკები. მგეონები მოვდივარ, ხო? მოვდივარ ჩეულებრივად ვალაპარაკოთ რა, რაც მეძაბები. არა მეთქი, ბიჭო. აუ. ალო. ზაში ვარ, ძმაო და მოვდივარ, ეხა მეტი რა გითხრათ, ხო? აი ბიჭო რა? ე ნუ გაატრაკე რა შენ კიდე რა შენ. ე შენი რა? ებილიე. რა ნერა დადის თო? აი კიდე რა ბემრია შეჩემო. მერე წესია და ე რა გაქენე? ირეკავს. ოჯუნა. ბიჯო. ხო. დავგაიჩი. ცო მე. ბიჭო, ბიჭო, ამის დედა ინველი. შენ მე კონდა. ხუე მე კონდა. რა ვიცი მაგის ტექსტი. რა. ჩემი დედა. შენი დედა. შენი დედა. ძინო. გაქვს შეჭერული ხო? ლაქი შეჩემა ლაქ ვარ დანი და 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 აუ, ეს აგვეხუტებს, შე არ გაგებრალ. შოზო შე. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.